Oyuncu olsun, oyunculuk kümede dedik. Kecirubit, Santukarot, Sinapirobebi, Optimizmistus, Arabo. Tu aqmoşte beru, sas yarari, aqmoşte beru, visat zala upleba akan, visat zgaçnia, naci ili mani zala uplebis. Zadari, aratu, imokmedo, sarmad, minimum, şiaçeros iz katastropuli kursi, raca ak Ioanishvili da miz garemo tsvas, o, atkona, mașin, xolod moxaruli vikinebit. Da, sinandegi ki ara var diskusisian dialogis, mat shoris, tsare politikur oponentan, visat trad miaçnehar. Ogont ar vaapirvet monatsileobas simulatsiebshi, imtom ro utsnauli mimdevroba jer utskhoetshi gamotskhadeba forumze amis, mere ragats tseremoniis dagegma pers da mere fikri imaze rogori sheileba ikos protsesi da ranabijebi. Pirikit unda qopiliqo es upro normaluri ikneboda. Ai, kho mariqo dasavletis dapatsis da ganz ari, khoen saksane tro forumze Молодини თავისუფალი სამყაროსი თუ შენ მისი წევრობა გინდა და ქართულ საზოგადოებას ეს სურს, მოდი ივანიშვილის რეჟიმს არ სურს ეს სამწუხაროდ, არის ის რომ იქნება თავისუფლება, იქნება სასამართლოს დამოუკიდებლობა, იქნება ძალადობა, პოლიტიკური დევნა, იქნება კანონის უზენაესობა. ეს არის დაკვეთა. ივანიშვილის რეჟიმი ხშირად ახდენდა ხოლმე სიმულაციას იმისთვის რომ თუ რამე თავის ტკივილია გარეთ, ამას რაღაცნაირად მიხედოს. Ყოველ შემთხვევაში აი რაღაცა დეკორატიული ნაბიჯები გადგას და ამაში მონაწილეობა პირიქით გვაშორებს ჩვენ ამოცანას კი არ გვახლოვს. ამიტომ როცა მესმის განცხადება რაც რა თქმა უნდა ტრივიალურად ჭეშმარიტება რომ ყველა შანსი უნდა გამოიყენო თუ არ. თქვენ რომ ყველა შანსი უნდა გამოიყენო, ოღონდ თუ აშკარა ან თუ არ არსებობს არანაირი წინაპირობა და ყველა წინაპირობა იმის რომ ეს სიმულაცია იყოს დეკორაცია, მაშინ ამაში მონაწილეობა პირიქით გაშორებს ამოცანას. ერთი კითხვაც და უნდა წავიდე და ოთო გააგზავნოს.